გახარჯულ მაგაზე რო ვაკეთებ. ხო, რო აი რატომღაც ჩაიში სამშენებლო მასალის. აი ამას კიდე ნუ შეინახავთ ხოლმე, თუ ისეთი მდიდრები ხართ, ყოველ ჯერზე ახალი ჩადეთ ხოლმე. ერთი ვნახე მე 12-თან 16, რა გაგამწარა მეთქი რა იყო. გემოს ხო ამას ქვია ერთჯერადი. კი. ო. მე როგორც გამიგია უნდა აცადო ჩაის. ჩაისფერი რო კარგად გაიხსნას, ხო? შენ დიდი ჭიქა, ჩემი პატარა, ჩემი უცებ გაკეთდა. ამას მე ცეცხლში შევაღდებ. და ჩაიში კიდე რეკომენდირებული არ არის ის აქნათ, რა ქვია, შაქარი ჩაყაროთ. თუ გინდათ რომ ნარჩაიზე ძმაკაცი მყავს ერთი კოტე. ხო და ერთხელ მიყურე და რაღაცა ლიმონი ჩავასი, მურაბა მივეცი, მიყურა და შენ ჩაი არ გიყვარს თუ რატო მეთქი და აბა რა არის ეხლა რასასო ვიციო შენო. მეთქი რავი რა ხო და აი რაღაცა არისო და ჩაი კიდე ესეთი უნდა იყოსო რა. თითო ჭიქას მირტყლას მოვუვაცებთ ესეც შეიწვება და კი, თან გარეთ ისეციო, ჩაი კარგად გვაცბობს კიდეც. ო, აი ვანო. გონი თოვლი მოცხევს ეხლა, აი. ეუ, ამ ჩაინის ეხლა გამორთავ, თუ ჩაინიკია თუ ჩაიდანი. აჰა. გამორთავ. გამორთვით ვერ გამორთავთ. ჩამოდგა. კი. უშაქრო ჩაი კიდე ზე დააკვდება იმას. მოკლედ მე ვაცხადებ, რომ ეს ამბავი არა, მაინც. ჯერ ამას ამოვიღებ დიდ ნაჭერს. აი ესე ამაზე. აჰა, შენ პატარა ხარ ეს შენ აქ ქონდეს. ან მე ამას შევაგებებ, მომეცით მე შევაგებებ ამას და მერე აი ეს. უფ, რა სუნი მოაქვს? სუნი კი არა ბიჭო, რას ამბობ? აბა უყურე. ოღონდ თევზს ერთი მუღამი აქვს რა. თუ რო გშიოდეთ და თევზი გიყვარდეთ, ცხელ თევზს.